საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში სამედიცინო და ბიოლოგიურ მეცნიერებათა საკოორდინაციო მეთოდოლოგიური საბჭოს მორიგის სხდომა გაიმართა, რომელიც გულის უკმარისობის ტერმინალური სტადიის მქონე პაციენტებისთვის მარცხენა პარკუჭის დამხმარე მოწყობილობის იმპლანტაციას მიეძღვნა. სხდომას მედიცინის სფეროს თვალსაჩინო წარმომადგენლები ესწრებოდნენ, მათ შორის ბოხუას სახელობის კარდიოვასკულარული ცენტრის კარდიოქირურგიის დეპარტამენტის ექიმები, რომლებმაც აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ძალიან საჭირო და საინტერესო მოხსენებები გააკეთეს. მოგეხსენებათ, გულის გადანერგვა, ანუ ტრანსპლანტაცია მსოფლიოში გახდა როგორც რუტინული ჩარევა. მაგრამ არის ძალიან დიდი პრობლემები, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ადამიანი, რომელსაც სჭირდება გულის გადანერგვა და ეგრეთ წოდებული დონორები, ხო, ძალიან ცოტაა. ამიტომ ეს პაციენტები როგორც წესი იღუპებიან. ან წლების მანძილზე ელოდებიან თავის, ესე ვთქვათ, დონორს, რომელიც უშველის და გადაარჩენს ცხოვრება. საქართველოში მით უმეტეს დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ გულის გადანერგვა სხვადასხვა მიზეზების გამო ძალიან დიდხანს არ იქნება, მაგრამ გვაქვს შანსი ხელოვნური გული. აი ეს შესაძლებელია საქართველოში. რატომ? იმიტომ რომ დღეს ეს არ არის მიბმული დონორთან და არის მოწყობილობა, რომელიც საგრძნობლად ახანძლებს ადამიანის ცხოვრებას. და მით უმეტეს, როდესაც ეს ჩვენ ქვეყანაში მივხვდით დიდი პრობლემებისა, ეს ჩვენ გავაკეთეთ. ჩვენ გვინდოდა გვეჩვენებია, რომ ჩვენი კლინიკა კი არ არის ასეთი მაგალი, გასაგებია, მაგრამ ჩვენ ქვეყანაში ეს შეიძლება. მარცხენა პარკუჭის დამხმარე მოწყობილობის გამოგონება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევაა გულის უკმარისობის მკურნალობაში. მისი იმპლანტაცია სიცოცხლის შანსს აძლევს იმ პაციენტებს, რომელთათვისაც გულის გადანერგვა ამ ეტაპზე შეუძლებელია. უნიკალური ოპერაცია გაკეთდა ბოხუას სახელობის ცენტრში, პროფესორმა ზაზა კაციტაძემ გააკეთა ხელოვნური ტუმბოს მარცხენა წინა გულში, ხელოვნური ტუმბო აი ჩაიდგა, პირველად გაკეთდა ეს ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში ძალზედ მნიშვნელოვანი ოპერაცია ადამიანთა სიცოცხლის გადასარჩენად. გულის უკმარისობა არის პროგრესირებადი სინდრომი, რომელიც საბოლოოდ შეიძლება ტერმინალურ სტადიამდე მივიდეს, როდესაც ტრადიციული მედიკამენტოზური ან ინტერვენციური მკურნალობა ვერ უზრუნველყოფს საკმარის კლინიკურ გაუმჯობესებას. ამ დროს მარცხენა პარკუჭის დამხმარე მოწყობილობები წარმოადგენენ ეფექტურ შესაძლებლობას პრაქტიკულად გულის ტრანსპლანტაციის ალტერნატივას, რაც აუმჯობესებს ტერმინალური გულის უკმარისობით დააბადებულ პაციენტთა გადარჩენის მაჩვენებლებს და ცხოვრების ხარისხს. საქართველოში საკმაოდ დიდია იმ ადამიანთა რიცხვი, რომელიც გულის უკმარისობით იტანჯება. ასეთი დააბადების მქონე პაციენტებში მედიკამენტოზური მკურნალობა ხშირ შემთხვევაში უშედეგოა. გულის გადანერგვის ეს ინოვაციური მეთოდი კი პაციენტებს საშუალებას აძლევს გაიუმჯობესონ საკუთარი ჯანმრთელობა და გაიხანგრძლივონ სიცოცხლე. გულის გადანერგვა მოგეხსენებათ როგორი პრობლემაა საქართველოში და მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკური შესაძლებლობები არის, სხვა პრობლემები არის ამის ხელის შემჩლელი, ბევრი პაციენტი მიდის უცხოეთში, ბევრი პაციენტი ვერ აღწევს აი ამ მკურნალობას და ის რაც ეხლა გაკეთდა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთი მხრივ შესაძლებელია ის გამოყენებულ იქნას როგორც ხიდი, რომ პაციენტი დაელოდოს გულის გადანერგვას, მაგრამ მეორე შემთხვევაში და ეს არის ძირითადი მისი დამსახურება და როლი, რომ ეს მოწყობილობა შეიძლება ჩაენერგოს პაციენტს მუდმივად. და ასეთ შემთხვევაში ხანგრძლივდება ადამიანის სიცოცხლე და რაც მთავარია, უჯობესდება მათი ცხოვრების ხარისხი და თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ამ პაციენტთა ცხოვრების ხარისხი სრულიად გაუსაძლისია, მათ არ შეუძლიათ შეასრულონ უმცირესი ყოფითი ფიზიკური აქტივობა, ისინი ვერ უვლიან საკუთარ თავს, ძალიან ხშირად ხვდებიან საავადმყოფოში და მათი მკურნალობა არ არის ყოველთვის ეფექტური. ოპერაცია საკმაოდ ტექნიკურად შესრულებადია, უბრალოდ გუნდი ჩვენ ვიგებთ წელიწადში 700-800 ოპერაციას აკეთებს, ამიტომ ბრძოლების გარეშე ჩატარდა ინტრაოპერაციულად ან პოსტოპერაციულად ქირურგიული გართულებას ადგილი არ ქონია და პაციენტი საკმაოდ დიდხანს დაახლოებით 5 კვირა არიან ესეთი პაციენტები კლინიკაში და ნუ დავწერეთ სახლში. ტექნიკურად ეს ქირურგიული ოპერაცია ჩატარებადია საქართველოში, უბრალოდ ეს განუპირობია მედიცინის დონის უმატება საქართველოში, განსაკუთრებით კარდიოლოგია, კარდიოქირურგიას, რომ ამან მოიტანა ეს ყველაფერი, რომ მოგვცა საშუალება, რომ ჩატარებულიყო ეს ოპერაცია. მსგავსი ინიციატივები კიდევ უფრო ამტკიცებს, რომ საქართველო მზად არის მედიცინის სფეროში პროგრესისკენ ნაბიჯების გადასადგმელად.